ანუ სამყარო გამოიჩინა. რა? სამყარო. ეგ არ არის ესეთი ძველებული მექანიკური ნელა. ელა გინდო და ეს თუ მე. ეს მაგა კაიო. კენდაცი. ანა არის ფოგის ბაბუა, დედა ფოგის ბაბუა. ამა. უსული? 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 შეიჭმევა. ტუპი უყარდ. ლიათაც იკათაც. მე ერთი ლუკმას არ მიჭამ, იმიტომ რომ დი ჩვეულებრივი სუპი რომ საერთერი არ აქვს, არ მიყვარს. ნილუბლუ. ჩვეულებრივი ჩუპი ნილუბლუ. ესეც აქ უნდა იყოს. მიჭამ. ჩვეულებრივი ჩუპი ნილუბლუ. ჩვეულებრივი ჩუპი ნილუბლუ. თოვლის ბაბუაში ხვდა ეს არ ამაში. ესე იგი დღეს ვთქვი რომ ერთი საახალწლო განწყობა არ არის. ახლა დავაყენო. მოიცავთ. ან თავია ძანაც იყო. მაგრამ ახლა არ არის მეთქი. ხო და დამიწერეს კომენტარებში ჩვენთანაც და თვითონ მე ვიფიქრე და მოვიფიქრე. ჩვენი თუნდა შევიქნათ საახალწლო განწყობა. აი ამებით, აი ამ მარტივი ამბებით ეს იქნება მორთვა ნაძვის ხის, ეს იქნება საახალწლო ორცხობილების გამოცხობა. ეს იქნება საახალწლო ფილმების ყურება, ამბების საკითხვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე გუშინ აი მაშკი. ვაიმე! შაქარი არ არის. ვინ გაცავა შაქარიკა? გუშინ რა ქვია იმას რომ მივედით ჩვენ. ველოდებოდით მადოს გამოგზავნულ იკა იმას ნობას და იკარუს რომ ველოდებოდით დასავლეთიდან იქ თბილისის ცენტრალში ხო არის ბიბლუსში და იმ ბიბლუსში შევედი. მინდოდა ისა რამე საახალწლო ამბავი რომელსაც გავაჩუქებდი. ერთი ძალიან საყვარელი გოგოსთვის მინდოდა. ხა და ანუ საახალწლო ამბები გვაქო მარტო ბავშვებისთვის. მოდი. ეს. გვაქო მარტო ბავშვებისთვის. ანუ მაგალითად მე მაქვს ერთი წიგნი, რომელიც ძალიან მიყვარს. ახლა გაჩვენებთ.
თავს და ითავოთ, ასე ვინახეთ როგორი ეს არის შეფუთვა. სხვადასხვა ეს წიგნი მე ვიკიდე კარფურში. ან კარფურში ვიკიდე, რაღაც და სადაზეა. ა, სულა კაროს გამომცემლობა ყოფილა. ჯონ გრინი, მორინ ჯონსონი და ლორენ მარაკლი. სამი საშობაო მოთხრობა. იუბილე ექსპრესი, შობის ქარბუქი და გოჭების მინდა მფარველი და ყოველ დღეს კითხულობ ხოლმე და ამ მიყვარს იუბილე ექსპრესი. შობის ქარბუქიც არა ცუდი. გოჭების მინდა მფარველი შედარებით ნაკლად. ერთმანეთზე ამიბმული, ანუ სამი სხვადასხვა წერილი და წერილია, მაგრამ ერთ ამბავს, ანუ ერთი პერსონაჟები არიან რა. ანუ მაგალითად, სადაც არის ეს გოგოი შემოვა ვიღაცა და მეორე მეორე მასში მოთხრობაში ის ვიღაცა არის, ხო ხსენით? აი ესეთი ის არის. ხო და ხოდა ყოველთვის კითხულობ ხოლმე და მინდოდა რამე ეგეც წიდვა. და ბიბლუსში ვაფშე არაფერი არ იყო ეგეთ, ანუ მარტო საბავშვო რაღაცები იყო და ოლივერ ტვისტი უყიდა მერე. ძალიან საყვარელი შეფუთვით, ა, გაჩვენეთ კიდეც გუში. ხო და ძალიან მიყვარს თოვს და ითოვს. აი ყოველ შობას კითხულობ ხოლმე. ნახეთ, ჩემი წიგნებიდან 2016 წელი დეკემბერი, 2016 წლის დეკემბერს ვიყიდე. და იმის მე ყოველ დღეს კითხულობ ხოლმე, ისე ძალიან მიყვარს და მინდა რომ რამე ასეთი. არაფერი არ იყო. არა წიგნები ჰქონდათ 50%-იანი ფასდაჭერით. და სხვაში 50%-იანი ფასდაჭერით რაც ჰქონდათ, იქიან მე მაგალითად არაფერი საჩემო არ არის. ძალიან მინდა თამაში ჭუალის კარნაში. აი აუცილებლად მინდა. ეგ აქვს 11 რაღაცა პატარა იმით გამოცემით. ეგ მინდა უცოდ ვუყიდი მაგას ჩემ თავს და აი ასე. საჩვენი ახალი მეზობა გარაჟი იყიდეს. მე ხედავთ. მოკლედ ველოსიპედი. და ველოსიპედი დადის. და აი როგორც ევროპაში დადიან ველოსიპედები, ხო ეს ეგრე. ხო და ლიასთვის ვთქვი, ალმაცერად მიყურებენ ველოსიპედს რომ დავდივარ. არა და რა არის ალმაცერად საყურებენ ბილეთი. ძალიან მაგარი რაღაცა ჩემი არის. გაცხელდი სუპო. გაცხელდი სუპო, გაცხელდი. ფერაფრით ვერ წარმოგიგინე ხა სუპის ჭამა. სიმართლე გითხრათ, ჩემთვის მე ხომ შია, მაგრამ არა მთლიანად რო ვთქვა რომ შია, დიდად არც შია პრინციპში. პრინციპში. ანჯერბაზელო. კომენტარებში დამიწერეთ თუ გინდათ რომ ესე იგი გავაკეთოთ ჩამონათვალი. ჩამონათვალი წიგნი ფილმების, რომლებსაც მე ვუყურე. აი ამ ბოლო პერიოდში, საახალწლის და შობა ახალწლის წინა პერიოდში. და სულ საშობაო ფილმს ვუყურე ხოლმე და ანუ რასაც ვუყურე, თუ გაინტერესებთ ამისი ვიდეო. რა ვიცი, ჩემი აზრით კაი იქნებოდა, მაგალითად მე სულ ვეძებ ხოლმე რაღაცა ეგეც და ვინმეს რომ ეთქვა, არის ხოლმე ეგეთი ვიდეოები, ძალიან გამიხარდებოდა. რა სიტყვით, რა აზრის სხვა თამასთან დაკავშირებით. აუ არ მინდა შოკოლადი. მხოლოდ კოფე. ველოდები რომ გაცხელდეს ისა. სუპირო იკას მომო. იკა პური გვაქვს? აბა სუპს რომ გიცხელებ? უპურო შეჭამ?
სუპურა ჩეჭა? რა აი ეს რა წაიდე? ხოდა მოვიდე იყიდი? ჰა? იყიდი მოვიდე? მარა ყავა გამიცივდება. ხანიავასა მიდი ანუ პური გვინდა. ხოჭები წაიდა. და ფისაროს. ანუ ერთ გაუსნი. ეს ხნება აივან აი კუბას მომოთ პერ კარტახელს გადამარჩი. რანაირად გაუძლეს შვილის ოპერაციას შეიყვა და თუ ადუღდა გამართულებში. დღეს პარასკევია, ხომ ბავშვი მოდი, ესე დღეს უნდა გავაკეთო კერძი. საჭმელი. ხვალისთვის. დღეს სამამოს მარ და მეკბილი. გაიგე კატა? კატა. მე მაინც მეჩვენება, რომ ყავა, რომელიც ეხლა დაფქვი, იგივე ყავას, რომელიც დაფქულია რაღაც დროის წინ, ჯობს. უფრო არომატულია, ბუნებრივია. გოგრა უნდა ვიყიდო. არა, კოზი თამიო ჩამოშეჭო. ამდეს? დიდი. უნდა ხოლმე საჩი გამოიყვანო, ხო? ჩემი აზრით ერთ საათზე მეტი არ გაგრძელდება. აკაია. ხო და შენ ამბობდი გადასახლელი მოიტანო. აბა 20-დან დამყარი ნახევრა და. რა ვიცი. ესე აბა. გაზაფხულზე. არა. აპრილში სულ დანაჭერებს გადა ჩამოაჭრიან და ნაჭერ-ნაჭერი რომელიც გადარჩა იმას ყიდიან. აი მართლა უგემრი ხალხოსნოსის როგორ უყარდა გოგრა. აი მე როგორ უყარდა. მოვიდო და მაშინ და აი გოგრა ასე. აუ ის მინდა მე თეთრი უნდა ვიყიდო. ხო, ის ბაზარში უნდა წავიდა. მარი ეს ის კიდე ესოც. ბანაში 50 ამ მიხოცეთ ათი. ეხლა ერთ ესამას მოხარში. დას. ა, კიდეა. კიდეა, კიდე ერთია და ერთი შენი ნაკეთია კიდე. ხო.
ესეთი. აა, ის არ იყო გაფუჭებული, მაგრამ არ გაგუჭეს ამდენ ხანი. არა, სიცივეში როდეს, არ თელი ზამთარი, ეხლა ხკი არ წვეტავენ. აი თუ სიტყვაში უწვიათ, მაშინ უფუჭდებათ. არა, გაზაფხულზე ვიცით უფუჭებას, მაგრამ ეხლა ესა 20 დრიანი, ხო? ხო. კილო, კილო. ანუ ეს ახმოზაჭრელია ეს? კილო 20 თეთრი. ეს კი იქნა ბარტი. რამდენი კი ოსთან ერთი ოქი იქნა? ხო. აი მე ესეთი გემრიელი იყო, რა ვერაზოს წარმოვიგენი, მე გონა დაობებული და საშინელი ეს უნდა იქნება. კაია რო პროდუქტები არ გაფუჭდეს, კაია. ეგენც რო ხიდიან ეგეს არ აგდებენ, კაია. ვისაც უნდა იყიდეს, ვისაც უნდა არ იყიდეს. ოუ, ბაბა. სუპის სუნი დადგა რა წამოდუღდა. ყველა ფერში რო თუნდა ზლარი გადაიხადოს, სადაა? ვიგებ რომ ბავშვის მოსვლისთვის გავაკეთო ან სუპ ხარჩო ოღონდ. სუპ ხარჩო არსებს ორნაირი. მე ადრე ნინი გვირგელოს არს მქონდა ფანტასტიური სუპ ხარჩოს რეცეპტი, რომელიც არის იმითი, რა ქვია. რა ქვია ერთმას ბრინჯით. და ჩვენთან მაგალითად აღმოსავლეთ ყოველ შემთხვევაში ჩემს ოჯახში სუფხარჩო ერქვა მაგას, ანუ კარტოფილი, სტაფილო, ბრინჯი, ძროხის ხორცი, პომიდორი და აი ამას ერქვა. და დასავლეთისკენ აკეთებენ ხარჩოს როგორც ნიგვზიან კერძს რა და ვაიმე იმ ვიდეოს ქვეშაც ეგ რეცეპტი მეტო რამდენი ლანძღვა გინება იყო, ეგ არ არის ხარჩო. მიზეზი ასეთი იყო, ეგ არ არის ხარჩო. ეგ არ არის სუფ ხარჩო. მასე არ ვაკეთებ, კეთდება ნიგვზი და შემდეგ ორნაირია ძვირფასები, ორი ვერსია. ამიტომ ქვია სუფ ხარჩო, რომ სუპი ვით ხარჩოა ეს და ის არის ჩემი ხარჩო. განსხვავება ეგა. მოკლედ მაგის გაკეთებას გეკმო. უბრალოდ ვკითხავ, ეგ რომელი ვერსია უნდათ, ხარჩო ნიგვზიანი თუ სუფ ხარჩო ბრინჯიანი? და ვკითხავ ასე, ხვალმე ცოცხალი თევზი, ხა თევზის სეზონია და ძალიან მინდა თევზის ყიდვა და იმ დროს ფიქრობდა ისეთ დროს რო ვიყიდა, რომ აი ბავშვები რომ მოვლენ, მეტყვი ცოცხალი თევზი მაინც ხარ ცოცხალი არის. ხოდა რაღაც ასეთი. აი ხა, არაფერი არ მომხდარა. ცუდი. ვაფშე. ასე მოწყენილი ვარ. თავისით. ხო არის ხომ მეკითხები, რომ არაფერი არ მომხდარა. ვაფშე. არაფერი გაწუხებს. ცუდი არ ხდება. ვაფერი ნორმალურად არის. ვაფერი გადაიდე და შენ მაინც ესეთი განწყობა გაქვს, რომ გავარამდები მე საათი და კარგი განწყობა გქონდა. ჩემი ძალიან ნორმალური ადამიანი. გადაშტიდილა გქონდა. ახლა მიოდიკასთან, უბრწოდებასთან, იგი წავამოიტანს პურს. მე დღეს საერთოდ წავალთ ბაზარში. თუმცა ხორცს მაინც აგვიყიდი ჩვენთან, იმიტომ რომ ძალიან კაი ხორცია და აზრის ფასი აქვს და იქ რაღაცე ვიყიდო. აკვირდი. რა გადაშწავს. და გავაკეთო კვირის მარაგი. ბროკოლი, ყვავილოვანი. ერთი გაყინული ქათამი მიგდია, აგერ.
თემს არ ვიყიდი, იმიტომ ცოცხალი მინდა. საფხულში გაყინოს ყიდვობ ხომ და ახლა ცოცხალს ვიყიდი. ხო, და ისე რაღაც ვამონაცვლეო წყნიანი, პირველი მეორე როგორც ეძახიან. რაღაც ასეთი. და დღეს კიდე გავაკეთოთ რამე ექსი, ხო, და უნდა დავამთავრო იმის რეცეპტი. სამი დღეა უკვე, სამი დღის წინ დავიწყე, არ დამთავრებია. ჯანჯაფილის პეჩენიების, ცეცის ცომი მაცი ვარ შემაკაია, რომ ისეთ ცომი აქვს, რა ფერი არ მოსდის. ეხლა იგა შეჯამსა გავაკეთოთ მე და თქვენ. ანახლა ანარასდროს. და უკვე დროა, იმიტომ რომ ჩემთან Facebook-ზე ძალიან ბევრი ადამიანის თორიში დევს. ჩემი გაზიარებული რეცეპტით მომზადებულ გირჩის პეჩენია ორწყობილა გირჩის ფოტოებს და ის მაბედნიერებს. ის მაფარებს ეს ამბავი, რომ მეტი არ შეიძლება. ასეთი იყო დილის ამბები. ახლა იქა პურს მოიტანს და მე შევეხმიანები ბავშვებს მათ აზრსაც გავიგებ და აი ასე და აი ამრიგად კაცნით გეხოვით და დროებით გემიშტებით. მე ჩემი ზღაპარი ბავშვი. უი უი როგორ ჩაკმიჭა. დაგვია დაგვია. დაგვია დაგვი დაგვი ნამდვილი ნამდვილი ძავა თავისით ადის ექსის ერთხელკად მოვარდა კიდეც ანუ ისე მოხერხებულად გადმოვარდა არაფერიც არ იდგინა უკვე ისაა კაი სიმაღლეებზე იკა ვიდეოს ვიღებ კაცო სიმაღლეებზე ასვლის ისა უკვე სურვილი. დედა შეჭამს ვაფშე რა.